პირველის ღვინოსის ეგრეთწოდებული პრეზიდენტი ახლატარებს საარჩევნო კამპანიას და ეს არ არის წინასაარჩევნო კამპანია და ეს არ არის პირველი შემთხვევა, რომდესაც ამ წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ის რუსეთთან შეერთებას განიხილავს. როგორ შეიძლება მისია ეს ინიციატივა რეფერენდუმის ჩატარების თაობაზე განვიხილოთ ახლა ამ კონტექსტში, დღევანდელ კონტექსტში, არის თუ არა ეს კავშირში უკრაინაში რუსეთის შეჭრასთან თუ არის მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი? მე მინდა დავაკავშირებდი რა თქმა უნდა უკრაინის კონტექსტსა როყვე ეგ ეწოდებული წინასარჩენური კამპანია მიდის თველი თვეა და მხოლოდ ეხლა ახსენა ბიბილომა რუსეთის მიუერთების შესახებ რეფერენდუმი. იმიტომ რომ მაგას მის საყურადღებო თემაა. მართლაც ის ასე მოვიდა ხელს უწყობმა შუა დესხალს. ერთი 10 წელიწადს უკან, რომ შეფერდა ოსეპს, რომ მიუერთებდა რუსეთის ფედერაციას, მაგრამ არ გამოუვიდა. მაგ შემდეგ ამაზე სულ ლაპარაკობენ. ამ წინა საარჩევნო კამპანიის დროს ხმারা მოუღია. მანამდე ერთ სამჯერ იყო სატელევიზიო დებატები, სამი-სამი თი თადრე. და ერთხელც არ უხსენებია სამჯერ დებატებში, რომ ის მისტრაფის რუსეთს მიუერთოს რეფერენდუმში ჩაატაროს მაგალითად. უცებ მოულოდნელად გუშინწინ ამაზე არ თუ თქვა უცებ რაღაც მანქანამუშავდა უცებ დონეცკიდან გამოეხმაურნენ მოსკოვიდან გამოეხმაურნენ აფხაზეთიდან ანუ რაღაცა დაძგულ სპექტაკლს გავს ყოლაფირესა ხო ლოგიკა მეზობო თამაშიちょっと უცნაურია ერთად რუსეთის ხელმძღვანელებში ლოგიკისთვისებია ძნელია იმიტომ რომ ყოველთვის რუსეთის აზნაამდე გოდ დგავს ნაბიჯებს საბოლოო ჯამში მაგრამ სამწუხაროდ აი ამ ალოგიკურ ნაბიჯებს ათასობით ადამიანი ეწირება ესა შედარება რუსულ ალოგიკურ პოლიტიკას რომ გაგებს დააგებს ყველგან და ყველაფერში დღეს რეფერენდუმი იმით არ არის რამდენადაც ანექსია საქართველოს ესა მხოლოდ იმუშავებს რუსეთის ძინაამდე კი პირიქით ისაც გააძლიერებს დასავლურ მასაქვია დასავლეთის ზეწოლას საქართველოს აღმოჩდება სოფლიოს დღის წესრიგში იმით რომ ყველანაირ ცდილობს დავადერხესფულ ჩული რო არ მოხუდა თამაში და გასცენ და არ გავაღიეროთ და ჩუმად ვიყოთ ჩდილში ვიყოთ და უცებ ჩვენინები საწინააღმდეგო დაღავჩდება სახელმწიფო სოფრუტხის ესექსში ბწკინველი განცხადება გააკეთა სახელმწიფო დეპარტამენტმა ლაპარაკობს ზუსტად ის როგორ ლაპარაკობდა სახელმწიფო ხელისუფლება მაგრამ ლაპარაკობს ამერიკელები და რა ჩვენ მოგეთ აეს მოხდება მეორე გამოიწევს პროტესტში სახელმწიფოში და ძლივს მეტნაკლებად მესაგები მოსკოვისთვის ხელისუფლება შე ან ჩამოიშალოს ან სერიოზული პრობლემები შეექმნას იმიტომ რომ სამხედრო 30 ისედაც აკონტროლებს რუსეთს არაფერი პრობლემა განს ხომიტ ყირიმის გაროთა მოახდინა ანექსია მას ჭირდებოდა ყირიმი იყო სამხედრო ბაზა იყო უკრაინული და შანსები ჰქონდა დაკარგვისა სამხედრო ბაზებისას ევოსტოპოლი და ამ შემდეგ და ამიტომ იძულებული იყო ძალისმიერი და ეს ეწოლის მეთოდები დაერგო საერთო სამართალ და მიეთვისებინა ყირიმი სამხედროში ეს პრობლემა არაა ისედასაკონტროლო სხვაფერს ყველაფერი მის ქვეშსა ამ დროს როცა დაზებული და მთელი سوفიეტი რუსეთის ძინამდეა კიდე დაამატოს ამ ჯოჯოხის კიდე ერთი მაშხალი არ უნდა იყოს ლოგიკური გონირო ესა თამაში ეს არის სპექტაკლი რათა საქართველოს მოხდეს მოქმედება რომ ისედაც გაჩუმებული საქართველოს კიდევ მეტად გაჩუმდეს რომ ეხლა ამ дегенას ლაპარაკი იყო რომ ომი იქნება ომი იქნება ომის საფუძველი არ არსებობს იმიტომ რომ ომი ხდება მაშინ როცა რაღაცას итყოვე შენგან და შენ უარსაბობ ხო ჩვენ არაფერ არ მოუთხოვია რუსეთს ისეთი რის გამოც ჩვენ უარი ვუთხრათ და მე მეც ყოფся. ამიტომ მე მგონია თემა იცლება. ომი იქნება, არ გამოდის, მაგრამ რეფერენდუმი იქნება, ანექსია იქნება, დამაჯერებელი იქნება. უფრო იოლი იქნება რომ საზოგადებაზე იყოს დემოკრატია, ოპოზიციას დააბრალონ რაღაცა, რომ თქვენ ახლა აკეთებთ ყოველფერს, რათა მოხდეს მაგალითად გასკუსება ტერიტორიას და ანექსია. ამიტომ თემის შესლახდება და მე მგონი რომ შეიძლება არც კი ჩატარდეს რეფერენდუმი, მაგ უფრო მაღალი შანსია რომ ჩატარდეს ოდესღაც, ანუ ესო უსესწირდებოდეს ეხლამწუჭში. 10 აპრილი, ანუ ეგეწოდებული საპრეზიდენტო არჩევნების დღე, ყველაზე კარგი დღე არის, ბარემ დაამთხვიოს რეფერენდუმი ამ დღეს. გამზადებულია ყველა ფერგურნები გამზადებულია, ხალხი მობილიზებულია, რა პრობლემაა დაბეჭდოთ ამათებითი, რამდენიმე 1000 ბიულეტენი, ნებისმიერ ქსეროქსზე და გააკეთებ ამას და შექმენი დღისესექში მეორე კითხვა, რეფერენდუმის კითხვა. არა, არაკეთებნა, რუსეთსვე ჩახარებოდეს აუცილებლად 1000 შატარებდა ამ ამ რეფერენდუმს, ბარემ და ბარემ ითუსებდა სამხედრო ცენტრს. არა, დროს წელავენ, მე რეი მ</body> დამოკიდებულება მისა რუსეთობა გამოსახია დამოკიდებულობა ماشي ბიბილოს კონდა ცდილობა მესამე კიდე ეს მესამე რეფერენდუმში ჩაეტერებინა და პუტინი როგორ წეს ეხა ბიბილოებს აპასუხებს საჯაროდ და პირდაპირ პუტინო აპასუხა რომ შეაქმე არა იმიტომ არ გაغيარეთ რომ ეხლა მიგიერთოთ ანუ კაფიო ოპოზიციאי ყაშკარა ჩანდა რომ რუსეთი ინახავდა ინიამ რეფერენდუმის თუ ამ თქოთ ასე ანექსის თემას რაგაცისთვის შел მოתხზად გამიზრო მაგრამ დღეს ჩემი აზრით ყველაზე ცივი დრო იყო რა რა არის ეს შეიძლება გამოიყოს სხვა დროსაც ამიტომ კარგია რომ სახელმწიფო დეპარტამენტი გამოიხმო რა და საქართველოს ხელისუფლებამ ყოველფერ უნდა გააკეთოს რომ ბიბილოვის ეს თუკი წამოსცედა და დაუშვოთ აგეს არა წამოსცენა ეს არის შეგნებული ნაბიჯი კარგად გამოიყოს და და საქართველოს დააბრუნოს მსოფლიო თქვის ეს რიქში და თქواس რომ მიუხედავად იმისა რომ საქართველოს თითქოს და ცდილობს იყოს რა ქვია რაღაც ნორმებში მიუხედავად იმისა რუსეთი აი ესე ასე ციદો ხედავოდი ხცებოდა საქართველოს სხვა ხალხსაც არ უტოვებს, რათა დააბრუნოს ის ეს თემა სოფლიო დეგესებში. ბატონო პატა, თქვენ თვითონ ხართ ცნობილი, როგორ შეხვნენ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მოქალაქეები ბიბილოვის ამ ინიციატივას, ეგრეთ წოდებული რეპორტი. მობილი ნამდვილად დადებიდა შეხდო ნამდვილად. უნდა დავмолოთ, მოსახლეობის დიდი ნაწილი დაიღალა გაუკოლობაში და მათ მიაჩნიათ, რომ ეხლა მოვიდა დრო და იქნებ ეხლა მაინც დაგوادგეს საშველი და მიუერთეთ რუსეთს. ცხინვალში არის ესე გაჭობა. ცხინვალში არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანები, ვისაც უნდა რუსეთთან მიერთება და ძალიან ცოტა აუძენობა, ვისაც უნდა დამოუკიდებლობა. აფხაზეთში პირიქითაა. დიახ, აი ეს მაინტერესებს და რამდენად განსხვავდება ეს განწყობა. პიჩი უფრო განსხვავდება, პრაქტიკულად. ჩვენ დაサブцоხარო და რუსეთი უფრო კარგად ხედავს განსხვავებას აფხაზეთსა და საფხეთოსში ვიდრე ჩვენ. ჩვენ ერთად ერთქვეფში მოხვარშეთ ჟენევაში, მაგალითად, როცა მის მოლაპარაკებები ნახევარ დღეიარი ეს ყველას ისაა, როცა ყველა ერთადა ვართ და ერთად განხილება და ხეურდს გამოვაში ქართულაფხაზური, ქართულოსური და საქართველოს რუსეთის კონფლიქტი. ნუ აბსურდის, მაგას უნიკალური გამოვლენა, ანუ აშკარად დიშეს თომაა. ცალკე უნდა veloparakebudet, აი რუსეთი ცალკე veloparakeba. ეს ზან ან დაყავ IDE ბატონის ვარიანტია, უკვე ისო გამოიყეროს ეს ვარიანტი. რუსეთი ცალკე veloparako სოხუმთა და რასაც გამოძის იმას strconveta trialebs, ცალკე ცხიმალთან და ცალკე კიდე თანანჩა საქართველოსთან. აი ჩვენ რაღაცა ყველა ცეთად veloparakebedit. ეს ძალიან უცნაურია ეს კიდევ ერთხელ მეტყოლეს ამდენად ვერ საზღურავთ სირთულეს და არ გვესმის საგანი და ამიტომ ძალიან იოლა დუდგები თავაც ყველაფერს და ხო რუსეთ საქართველოს კონტექსში გაგვაქვს აფხაზური და ოსური თემები. ესე არაა, რუსეთ საქართველოს კონფლიქტია ძალიან სერიოზული და მყარი ფენომენი და მის დუქს უკან დგას ორი არანაკლებ მნიშვნელოვანი კონფლიქტი, რომ ჩვენი მოსაგვარებელია უკვე ქართული მხარეს. ეს არის ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური და რუსეთი ამას ხედავს ამიტომ თალკე სადაც არის სუსტი წერტილი იკურტავს. ეხლა მცირმანი უბრალო სუსტია, აფხაზეთი უბრალო მყარია, ამიტომ აფხაზი სალყი მუშავებს და შესაბამისად ამ პოზზე აფხაზეთში არ მიესალმებიან და დისტანცირება მოახდინეს, ხოლო ცხინვალში ნამდვილად დარი განწყობა რო ჩვენითაც მოვიდა ახლა როგორც იქნა. ბატონო პატა, თქვენ ახსენეთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პოზიცია შეფასება. ნეტპროისი ამბობს, რომ არავის აქვს უფლება განსაზღვროს ეგრეთ წოდებული სახელმწიფო სასათის ბედი, რომელიც არის საქართველოს ნაწილი. როგორ, აი უბრალოდ დეტაორად გითხრათ, როგორ წაიკითხეთ ამერიკის შეერთებული შტატების ეს გზავნილი? მე ძალიან აღტაცებული ვარ, რომ დასაც მოვითხობთ ეს ები მუდმივად რომ საქართველოს ხელფების საგარო გუდმიოთ ილაპარაკოს სოფლიოსთან ჩვენ სხვა სენაკები არა ვართ ანუ სხვა კი არა უკრაინის სენაკები არა ვართ ჩვენ ერთ ორად ორი სახელმწიფო არ ჩვენ არავარცხ ხვას საკიფუები დანარჩენებია ჩვენ მეზობელის აზერბაიჯანი ეხმარება უკრაინას მაგრამ სხვანაირად და მე ნეიტრალურია არ გარღიზიანმის პოლიტიკაც აკასებს აკეთებს არა ჩვენ ვართ უკრაინა ანუ ჩვენ ისევე დაზარალებული ვართ ჩვენ ისევე დაზარალდეთ პუტინიზმის იმპერიალიზმისგან როგર્સ უკრაინას ზრალდება ამ წუთში ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენ თავს უნდა ეხმარებოდოთ არა უკრაინას ჩვენ თავს უნდა ეხმარებოდეთ და მუნდი მათ უნდა ჩვენ თავს თავაზოდოთ სოფლიო დღისტეს ეს აი პოლონელებს კიდე ეწეს ლაპარაკი კენისბერგზე ანუ კალინდღა და კალინგრადზე იაპონიამ დააბრუნა დღისტეს ში მეტყველებაში კურილის კონსულების განმარტება რო მოდი რა როცა ახსენებ კურის კონსულებს აუცმობ და თქვა რომ უკანონოდ ოკუპირებული ადრე იყო მე რა მოიხეს ეხა დააბრუნებს ანუ ყველა იხელთა დრო და აღსერებაა სოფლიოსო რუსეთი არის აგრესორი, რუსეთი არის ოკუპანტი. მარტო ჩვენ ვარჩუბოთ და ჩვენც დასუთ ამერიკელები ლაპარაკობენ. ანუ მე იმით მომეწურა განსხვება რო რაც სახელმწიფო დეპარტამენტთან განაცხადა, ამას უნდა ლაპარაკობდეს საქართველოს და სახელმწიფო დეპარტამენტი ცდილობს საქართველოს მუდმივად მოაქციოს ეს ესში. ჩვენი ჩუბათა არა. ამდენ ყავს ასეთი ძლიერი მოკავშირე როგორცა თურქეთი და აზერბაიჯანი. ნახე თურქეთი როგორ ეთამაშება და როგორ მართავს სიტუაციას რუსეთთან. ეს შავი ზღვა, ეს ჩვენი ზღვა, ეს რუსეთი უამრავი ფაქტორიებია. თურქეთი ნატოს წევრია. აწევი მივდივართ და უარი არ გთქვია. აზერბაიჯანი ახეთა ხა თუ მიაქცეთ, მიაქცეთ ყადრება დაწუნებული ვარ, როგორი მიხელთა დრო და პირდაპირ დაქვია შოუტია რუსეთს ყარაბახის მართულებთან. ანუ ჩვენ გვაქ უამრავ გაზის ვერ გადაგუკეტავს ჩვენ რუსებს. რუბლებშიც კი ვერ მოგქთხოს ჩვენ გაზის ფასი გადახდას, იმიტომ რომ არაფერ ამ ტიპის არ არის. ანუ ჩვენ მაქსიმალურად დაწულები ვართ რუსებისგან და კეთილი ვინებოდა და დავიჯეროთ ჩვენი მაგალთად უნიკალურობისა სიძლიერისა და მეტა თამამები ვიყო და პრინციპულები ვიყო. ამიტომ მე მიხარია რომ საქართველოს დეპარტამენტი ჩვენს საქმეს აკეთებს და ჩვენს national laparakops და მე მგონია რომ უნდა მიბაძოთ ამერიკელებს ჩვენი თავის დაცვაში. ბატონ პატა ძალიან მოკლედ მითხარ ამაზეც ეკითხოთ გუშინ რუსულმა საოკუპაციო ძალებმა კიდევ ერთი მოქალაქე დააკავეს ჩვენი უკანონოდ. აი რა საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება შეგვიძლია იმისთვის რომ ის დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ. უსაფრთხო საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმები შეიძლება ცოტა არ მითხოთ მაგრამ ღვანძელი აგრესიული რუსეთთან მიმართებაში შეუძლებელია ადამიანია უსაფრთხო და დაკავებული ეკლებოდა რუსების მიერ ადგილზე და შემდეგ გადასებული ეკლებოდა ალბათ უსური ხარიშათი. რუსულ ფარ იმეთ და нараნი და რა 10 აერენტ ვალდებული არა შეასრულოს საერთაშორისო სამართალი, ამიტომ შესაბამისად ამას არ გააკეთებს. ერთადერთი არის აი ამ ამ სწორედ ამ ექსპუნქტიანი გეგმის შესაბამისად, რომ ჩვენ მოვიཐყოთ ამერიკები მოიཐყოთ რომ გაიყარონ ჯარები, მუშაობს ევროკავშირის ადმინისტრაციო მისია. და მათი ცხელი ხაზი ჩვენ მუშაობთ ოსრუმხარესთან ქეთორს ოsubprocess-ი გამოდის, მაგრამ რუსული მხარეებულიებია და მუშაობთ ამ ხალხის კანტეუსფლებაზე და მოგოწის ეს მუშაობს, ანუ იმ სათავო შემოქანიზმი არა, რამდენად ადგილობრივი მექანიზმია, კარგად ამ ამ მუშავებული ყველაზე უკეთეს ეფექტი იყო როდესაც მშოუბდი როდესაც პირდაპირ გავდიოდი ცხირმაზერ და პირდაპირ გავდიოდი სოხუმზე და უფრო შეკარკეტება ასეთ საკმეები ვიდრე მაგალითად მაინც ბიუროკრატიული გზaris ევროკავშირიდან მაინც უნდა გადაამოწმო, გაამოწმო, შეამოწმო ყველაფერი და მე რე რეבולო გაწყვეტება როდესაც პირდაპირ კავშირებია სამწუხაროდ საუბედოთ საქართველოს არ გაჩნია ეს ყველაზე უფრო ეფექტური ფორმა პირდაპირი კონტაქტი ცხირალთან და სოხუმთან და ამიტომ დროი წელება ხოლმე ასეთ დროს ადამიანების განთავისუფლებაში